ბაზე შემდეგ დავალებაში გვაქვს ასეთი სავარჯიშო, სადაც ჩვენ უნდა დავწეროთ კოდი, get started. ბეჭდავს 22-ს და უნდა დავამატოთ სადღაც ფრჩხილები, რომ დაბეჭდოს 38. ესე იგი მათემატიკური მოქმედება უნდა შევასრულოთ. კაი, ჯერ მოდი გავუშვათ და ნახოთ, რომ ნამდვილად 22-ს ბეჭდავს. 22-ს საიდან ბეჭდავს? 3 გამრავლებული 4-ზე ეს არის 12, შემდეგ 12-ს დამატებული 2 არის 14 და შემდეგ დამატებული 8 არის 22, ხო? სწორი არის. ახლა როგორ იქნება ეს, რომ მივიღოთ, რამდენი უნდა მივიღოთ? 38, ხო? ესე იგი 4 და 8 რომ ჩავსვათ ფრჩხილებში. აბა, ასე ჩავსვათ. ნახეთ. 4 პლუს 8 რამდენია? 12. 12 გამრავლებული 3-ზე რამდენია? 36 და 36-ს მერე ბოლოში პლუს 2, 38. რას დავაჭეროთ? ახლა მივიღეთ 38. ხედავთ ხო? ანუ როგორც მათემატიკაში, ისე პროგრამირებაშიც ამ ფრჩხილებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ დავწერთ. როგორც მათემატიკაში ჯერ ფრჩხილების ჩაწერილი მოქმედებები სრულდება და შემდეგ სრულდება გამრავლება გაყოფა და შემდეგ სრულდება მიმატება გამოკლება, ისე სრულდება აქაც. ჯერ ფრჩხილებში ჩაწერილი მოქმედება მრავლდება 3-ზე და შემდეგ 2-ს ემატება აქ უკვე ეს რასაც მივიღებთ. Check, ჩაგვითვალა, submit continue, ნახოთ.